ჩვენ ყოველ ეთერში ვართ. გუშინ თბილისმა სოციალური მომსახურების ეროვნულ კონფერენციას უმასპინძლა. ღონისძიების მიზანი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისა და ხანდაზმულებისთვის სოციალური მომსახურების გაუმჯობესებისთვის შექმნილი ინოვაციური და საქართველოს რეალობისთვის უნიკალური გამოცდილების წარდგენა იყო. საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ინიციატივითა და ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველოში პირველად შეიქმნა უფლებებზე დაფუძნებული სოციალური მომსახურების სახელმწიფო სტანდარტები, რომლის ელემენტებიც 7 მუნიციპალიტეტში სოციალური მომსახურების მიმწოდებელ 8 ორგანიზაციაში საპილოტედ დაინერგა. რას ეფუძნება ეს წამოწყება? სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. ზურა ტატანაშვილი გვერდება საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მომსახურების განვითარების პროგრამის კოორდინატორი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოგწონებით. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში რომ გაგვარკვიოთ რა იგულისხმება ამ ინოვაციურ მეთოდში, რაც გუშინ წარადგინეთ კონფერენციაზე. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მოწვევისთვის, მე ვესალმები მაყურებელს. ამ მიდგომის ინოვაციურობაში იგულისხმება ის, რომ გავზარდოთ ბენეფიციარების როლი მომსახურებაში და მათი მომსახურების შედეგი იყოს უფრო უფლებებზე დაფუძნებული და უფლებებზე ორიენტირებული, მათი უფლებების გაუმჯობესებას იძლეოდეს შედეგად და არ აჩენდეს, ასე ვთქვათ, ახალ და უფრო მეტად დამოკიდებულ ადამიანებს სისტემაში. ანუ მარტივი ენით რო ვთქვათ, ეს უფლებებზე დაფუძნებული სოციალური მომსახურების მიდგომა ითვალისწინებს ბენეფიციარის როლის გაზრდას. ფაქტობრივად თანამშრომლები ხდებიან მომსახურებების, აქტიური როლი ხდება მომსახურებაში და მარტივად რო ვთქვათ, ბენეფიციარი ხდება აქტიური მონაწილე თავისივე მომსახურების. ინდივიდუალურ დონეზე თუ ჩავალთ და უშვათ მათი აქტიურობა გამოიხატება იმაში, რომ ისინი იღებენ გადაწყვეტილებას სრულად და უშუალოდ მოტივირება შეიძლება იყოს მომსახურების ძირითადი ამოცანა და უშუალოდ დაარა და უშუალოდ რაღაც გადაწყვეტილების თავს მოხვევა და ასე შემდეგ. მათი სურვილების და საჭიროებების უფრო მეტად გათვალისწინება მოხდება. ზუსტად. აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი რაც არის და რაც ის გაზრდასაც ვცდილობთ მომსახურებებში, ეს არის მათი ასე ვთქვათ, როლის გაძლიერება და გაძლიერებაზე ორიენტირებული მიდგომის გამოყენება, ვიდრე დაუშვათ დეფიციტზე ორიენტირებული და ახლა გაგეხსნით რას გულისხმობ. როდესაც ადამიანს მუდმივად ეკითხები მხოლოდ მის საჭიროებებზე, დაუშვათ რა გჭირდება, ხშია, წყურია, არ ვიცი რა, არ შეგიძლია და ასე შემდეგ, არაცნობიერად თუ ქვეცნობიერად გზავნილს ეუბნები, რომ შენ არაფერი არ შეგიძლია და შენ ხარ უმოქმედო ფაქტიურად, ხო? და მეორე მხრივ ამ ადამიანებს აქვთ შესაძლებლობები, იგივე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს თავიანთი შესაძლებლობები აქვთ და შეიძლება ეს უნიკალური შესაძლებლობები იყოს და ამ შესაძლებლობების გამოყენება უნდა შეეძლოს სახელმწიფოს და მომსახურების როლი უნდა იყოს ის, რომ მაქსიმალურად გააქტიურდნენ ეს ადამიანები და ასევე ხანდაზმულების შემთხვევაში ხანდაზმულებსაც იგივე ხანდაზმულების მომსახურებებშიც დაახლოებით იგივე პრობლემა გვაქვს, ზოგადად ხანდაზმულების სერვისები ძალიან ჭირს ქვეყანაში. ჩვენ პროექტშიც ესეთივე გამოცდილება გქონდა, რომ აი საგრანტო კონკურსი რომ გამოაცხადეთ და უშუალოდ ასევე ტრენინგები რომ გამოაცხადეთ პროექტის ფარგლებში, ხანდაზმულების სერვისებიდან ძალიან ცოტა შემოვიდა და ზოგადადაც ცნობილი ფაქტი არის, რომ ხანდაზმულების სერვისებში ძალიან გვიჭირს იგივე სახელმწიფო პროგრამებს რო გადახედოთ, ძირითადად უფრო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე არის სერვისები მორგებული, თუმცა ესეც არასაკმარისია, ესეც უნდა ითქვას. გეოგრაფიული დაფარვა საკმაოდ დაბალი არის მომსახურების, ამას თავისი მიზეზები აქვს რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, ძირითადი მიზანი არის ის, რომ ამ ადამიანების როლი იყოს გააქტიურებული, სრულად იყოს მათი პოტენციალი გამოვლენილი და ასე ვთქვათ რეალიზებული და მათთვისაც ან თვით შეფასებაზე მოქმედებს ეს, რა თქმა უნდა, როდესაც რაღაცა აქტიური როლი გაქვს, თუნდაც სერვისში, რომელსაც შენ იღებ და საზოგადოების ჩართულობაც გარკვეულ
პოზიტიურ შედეგებს იძლევა საზოგადოებისთვისაც და თვითონ ბენეფიციარისთვისაც. რომელი რეგიონები შეირჩა საპილოტოდ და რატომ გადაწყდა კონკრეტულად ეს რეგიონები, ესეც საინტერესოა და რა არის ის პირველი ნაბიჯები, რაც გადაიდგმება ამ ინოვაციური მიდგომის დანერგვისთვის. აი უფრო კონკრეტული მაგალითები რომ განვიხილოთ, რას გააკეთებენ ხანდაზმულები, რას გააკეთებენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების აწყის ეტაპზე. ჩვენი პროექტის ჩვენ პროექტს ორი პარტნიორი ორგანიზაცია ყავდა. ერთი ორგანიზაცია არის თელავში და მეორე ორგანიზაცია არის გურიაში, ოზურგეთში. ამ ორ ორგანიზაციაში პირველივე წელს ფაქტიურად დავიწყეთ შემზადება საპილოტოდ აი ამ მომსახურების, უფლებებზე დაფუძნებული მომსახურების. ეს გარკვეულ სამუშაოებს მოიცავდა, რა თქმა უნდა, ძირითადად ორგანიზაციების აქცენტი, ასე ვთქვათ, ქონდა იმაზე, რომ ხელი შეგვეწყო შიდა სისტემების გაუმჯობესებაში და განვითარებაში, ისე რომ უფლებებზე დაფუძნებული სოციალური მომსახურების პროცესები უფრო გათვალისწინებული ყოფილიყო და უშუალოდ ყოველდღიურ მუშაობაში მათთან. მეორე კომპონენტი იყო კვალიფიკაციის ამაღლება ადგილობრივ თანამშრომლების და ინდივიდუალური მომსახურების და უშუალოდ უფრო მეტად მორგება იგივე წემარაც ვქირო საჭიროებებზე და პლუს ძლიერ მხარეებზე. და მესამე კომპონენტი იყო შედარებით მცირე ინფრასტრუქტურული ცვლილებები, რომელიც საჭირო იყო იმ კონკრეტული ორგანიზაციისთვის. პირველი რაც გავაკეთეთ იყო პილოტირება ამ ორ ორგანიზაციაში და ამ ორი ორგანიზაციის შემდეგ მიღებული გამოცდილებით ჩავატარეთ ტრენინგები, ანუ გარეთ გავიტანეთ ფაქტიურად, გავხსენით სხვა ორგანიზაციებისთვის ეს შესაძლებლობა და გამოაცხადეთ ტრენინგები, ჩავატარეთ ეს ტრენინგები და შემდეგ უკვე გქონდა საგრანტო კონკურსი. ამ საგრანტო კონკურსში საკმაოდ დიდი რაოდენობა განაცხადების შემოგვივიდა, დაფინანსდა სულ 6 ორგანიზაცია, ამათგან არის 4 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მომსახურება და ბავშვების მომსახურება და 2 ხანდაზმულების მომსახურება. თქვენს კითხვას რო დაუბრუნდე, რომელი მუნიციპალიტეტები მოვიცავით, ეს არის თელავი, ლაგოდეხი, თბილისი, ოზურგეთი, ბათუმი და ზესტაფონი. და რა არის ის მთავარი ნაბიჯები, რაც დაიწყება ამ ინოვაციური მიდგომის ფარგლებში, რას გააკეთებენ საწყის ეტაპზე ბენეფიციარები? როგორ დაიწყება ამ მიდგომის განხორციელება, ასე ვთქვათ? იცით რა, ეს მიდგომა უკვე დაპილოტებული, ანუ პირველი ნაბიჯები უკვე გადადგმული არის ამ თვალსაზრისით და ჩვენი მთავარი მიზანი ამ ეტაპზე, ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ის, რომ ბენეფიციარების როლი გაგვეზარდა. იგივე დაუშვათ, როდესაც მომსახურებას უწევს მომსახურე პერსონალი და გეგმავენ დაუშვათ ამ მომსახურებას, ამ მომსახურების დაგეგმვის მონაწილე არის თვითონ ბენეფიციარი, თვითონ ზის აი ამ განხილვაში, როდესაც აი მაგალითად მშობელი ესწრება ბავშვის შემთხვევის განხილვას და ერთად გეგმავენ ინტერვენციას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ასე ვთქვათ, მომსახურება იყოს განგრძობითი და დაუშვათ მომსახურება ერთი მიმართულები და ერთ სტრატეგიას არ ახორციელებდეს და მეორე ოჯახში სხვანაირად არ ხდებოდეს, ხო, როდესაც ეს ცენტრზე ალაპარაკი. ამდენად იყო მსაუბრო ამ ადამიანების მხრიდან, რომ ასეთი დოზით გაზრდილიყო მათი როლი და ჩართულობა? საინტერესო კითხვა, დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ჯგუფში სხვადასხვანაირად წავიდა, თუმცა სირთულე ნამდვილად იყო. უფლებებზე დაფუძნებული მიდგომა საკმაოდ მაღალი სტანდარტი არის სოციალური მომსახურებისთვის და აი წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, ამ ადამიანებს შედარებით ნაკლები როლი ჰქონდათ და ესე იყვნენ მიჩოულები სერვისისგან. ნუ დაუშვათ, უფრო შეიძლებოდა მიეყვანათ ბავში, დაუშვათ დაეტოვებინათ და უკვე მომსახურების კომპეტენცია და პასუხისმგებლობა ყოფილიყო. იქ გადასცემდნენ პასუხისმგებლობას და აქ უკვე იმ თანამშრომლობითი მიდგომა უფრო მეტად არის წარმოდგენილი და თავიდან რაღაცა გარკვეული კითხვის ნიშნები იყო, გარკვეული სკეპტიციზმი იყო ამასთან დაკავშირებით, რამდენად შეეძლებათ, იმიტომ რომ მშობლებიც შეიძლება დაკავებულები იყვნენ, ხანდაზმულები მაგალითად არიყვნენ მიჩოულები ესეთ მიდგომას და იქაც ახლა 24 საათიან მომსახურებაში მაგალითად ძალიან რთული არის ტრავმატული წარსულის
მქონე ადამიანებისთვის ძალიან რთულია რომ რაღაც აქტიური როდესაც მთელი ცხოვრება დაუშვათ შეიძლება ან შეიძლება მთელი ცხოვრებაც არა მაგრამ რაღაცა ბოლო პერიოდი რომელიც მათ ამ მომსახურებაში ჩართვამდე ჰქონდათ საკმაოდ ტრავმატული გამოცდილება ახომა და მათი როლის გაძლიერება და გაზრდა საკმაოდ რთულია მაგრამ ცალსახად შემიძლია გითხრათ ის რომ დღესდღეობით აი ამ მომსახურებებში სადაც ჩვენ პილოტირება გავაკეთეთ უფლებებზე დაფუძნებული მომსახურების ბენეფიციარების როლი საკმაოდ გაზრდილი არის. აქტიურად არის ჩართულები როგორც დიახ, როგორც დაგეგმაში, ისე განხორციელებაში და ისე შეფასების კომპონენტში. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენი სტუმარი გახლდათ ზურა ტატანაშვილი, საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მომსახურების განვითარების პროგრამის კოორდინატორი. საუბრობდით ინოვაციურ მიდგომაზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისა და ხანდაზმულების